და ასე გავხდის საბავშვო ეროვნული არქივის კინოდარბაზმა ქართველი კომპოზიტორის მერი დავითაშვილის 100 წლის იუბილისადმი მიძღვნილი დოკუმენტური ფილმის პრემიერა. სუმასპინძლა ფილმის რეჟისორი დიმიტრი ბუთლიაშვილი. პროექტმა კულტურის სამინისტროს იმ კონკურსში გაიმარჯვა, რომელიც დოკუმენტურ სამეცნიერო პოპულარული კინოს ხელშეწყობას ისახავს მისდად. ფილმში საუბარია საბავშვო კომპოზიტორის ცხოვრებასა და მის შემოქმედებით ცხოვრებაზე. მე ღრმად ვარ დარწმუნებული და ეს არის როგორც რამდენიმე ღონისძიებით აღნიშნეთ მერი დავითაშვილის 100 წლის საიუბილეო წელი და დღეს ეროვნული არქივის დარბაზში ვაჩვენეთ მეცნიერულ დოკუმენტური ფილმი მის შესახებ, სადაც ის თავად იძლევა ინტერვიუს, რაც ამ ფილმის, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი ღირებულება. 10 წელი დასჭირდა ამ ფილმის დასრულებას და რა თქმა უნდა კულტურის სამინისტრო მოხარულია, რომ ის ხელს უწყობდა ამ ნაწარმოების ბოლომდე მიყვანას. ეს განსაოცარი ქალბატონი ჩვენ ერის ცხოვრებაში დამკვიდრდა როგორც საბავშვო კომპოზიტორი და ძალზედ კარგი საბავშვო კომპოზიტორი, მაგრამ ისე ზოგადად იყო ყოველ მხრივ ძვირფასი კომპოზიტორი და აი ამ ყოველივეს და მის პორტრეტს, ასე ვთქვათ, მის პიროვნულ და შემოქმედებით პორტრეტს მეტნაკლებად ეს ფილმი წარმოაჩენს. ფილმში ყველაფერი ნათქვამია, იმიტომ რომ დიმიტრი კარგად შეკრეს ყველაფერი მუსიკას და ნათქვამი ჩვენც რაც ლაპარაკობთ, ეს ყველაფერი ისე არის ნათქვამი, რომ ფაქტიურად ამოწურულია ეს ყველაფერი ერთი ადამიანის მიერ გაკეთებული და